ვეტერანთა დეპარტამენტის წარმომადგენლებმა აფხაზეთიდან დევნილებმა და დაყუპულთა ოჯახის წევრებმა დღეს დილიდან აფხაზეთის ომში დაყუპულთა მემორიალი ყვავილებით შეამკეს და მათ ხსოვნას პატივი მიაგეს. 34 წლის წინ განვითარებული უმძიმესი მოვლენები და ადამიანური ტრაგედიები დღეს მემორიალთან შეკრებილებმა კიდევ ერთხელ გაიხსენეს. იმედს ვიტოვებთ, რომ მოვალ ის დღე, როცა მთელი საქართველო დაბრუნდება აფხაზეთში და იქ აფხაზეთში დაღუპულ ბიჭებს პატივს მივაგებთ და მთელი საქართველოს შვილებს, რომლებიც იყვნენ და დარჩნენ მუდამ პატრიოტებად, მათ სახელებს დიდი ასოებით აფხაზეთშიც აიგება ასეთი ერთიანობისათვის მემორიალი დაღუპული ბიჭების. 14 აგვისტოდან წელიწადი 1 თვე და 13 დღე ჩვენ ქართველ ჯარს არც ერთი ბრძოლა არ წაგვიგია, მნიშვნელოვანი ბრძოლა. სამწუხაროა ის ფაქტი, რომ აფხაზეთის დაცემა მოყვა 27-ში, ანუ ივლისის ბოლოს მიღებულ შეთანხმებას, რასაც ჯარების გაშორიშორება ერქვა და შეიარაღების გატანა, რამაც პრაქტიკულად განაპირობა აფხაზეთის დაცემა და გამოიწვია ეს ტრაგედია. ეს იყო არა დაახლოების, არამედ დაშორიშორების კიდევ ერთი ზღუდე. იმის შემდგომ მთლიანად მთელი ჩვენი არსით და მრწამსით ვცდილობთ იმას, რომ რაც შეიძლება ნაკლებ მტკივნეულად გადავლახოთ ეს ტკივილი, ეს ემოციური ფონი და ჩვენ შვილებს მივცეთ საშუალება და უნარი ერთად თანაცხოვრების ერთ ძლიერ და თავისუფალ სამშობლოში. ჩვენ მდგევართ აქ ჩვენი გმირების მემორიალურ დაფასთან. აქედან კიდევ ერთხელ საუბრობთ იმაზე, რომ მშვიდობას ალტერნატივა არ აქვს, მაგრამ მშვიდობაზე სწრაფვა არანაირად არ ნიშნავს უუნარობას შენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობისთვის რომ იღვაწო.